მოგესალმებით მეგობრებო, მე ამ ვიდეოში წარმოგიდგენთ თუ როგორ უნდა შევქმნათ YouTube-ის ჩანელი. პირველ რიგში ვწერთ ესეთ რაღაცას Gmail, მოიცადე. Gmail registration, აი დავწერთ და შევდივართ create your Google accounts. ვაჭერთ აი ამას და შევალთ და ამოვაგდებს აი ესეთ რაღაცას. აქ დაწერთ რაც გინდათ რო დავაწეროთ. აქ თქვენი გმაილი რაც გინდათ რომ იყოთ, თქვენი პაროლი და აქ პაროლის გამეორება არის და სხვანაირი პაროლი შეგიძლიათ ჩაწეროთ. აქ უნდა თქვენ უნდა იმას ქნათ, აქ დღე, ანუ 19 ან რაღაც რა, ვინც 19-შია დაბადებული, ანუ ნებისმიერი და აქ თქვენი დაბადების წელი. აქ არის ეგენი, რა ქვია, ეს სექსი და მე მიცემთ მალს, მალ წერია და აქ აკრივალ თქვენი ტელეფონის ნომერს და აქ email ადრესს და მიცემთ აი ამას და შექმნის, ანუ ყველაფერს სწორად რომ გააკეთებთ, შექმნის, ეხლა მე შექმნილი მაქვს და ხდამ და ვერ გავაკეთებ. და ბოდიში გიხდით ამის გამო აქ დააჭერთ, შეიქმნება თქვენი Gmail-ი და შემდეგ გადავალთ YouTube-ში, შევდივართ აქ. და აი აქ ჩემი სურათი რომ აყენია, სურათი რაც მე მაქვს დაყენებული, აქ ეწერება sign, C, ანუ ლურჯად ეწერება რაღაც, ამას დავაჭერთ და შეიქმნება ასე. და თავიდან Gmail-ში რომ შევალთ, იქ დააყენებთ რა ფოტოს გინდათ და აქ დააჭერთ და შეიქმნება თქვენი არხი და შემდეგ შევხვალთ აი ამ my channel-ზე და აქედან შეცვლით რა ფოტოს გინდათ და ვიდეოებს ატვირთავთ. ვიდეოებს ატვირთვა და სხვა რაღაცები იქნება მომდევნო ვიდეოებში. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, დალაიქეთ, დაკომენტარეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი და ჩემი არხი რომ უფრო მეტი ვიდეოები იხილოთ. კარგად ბრძანდეთ.